Šiek tiek gadāk, tad tavi nekā. Back. Yeah. More? Inkluzivuri dasis mozekoa. Etlši aghmoučti ori atasakus cels, virusis mozekan vitarda aghmovali dambla. Sami celi vigavi saad skols mi džiačuli, ogont etlši čačutoma iko kola ze magari. Ro čaužek pirulat etlši, kargat maksus rehabilitacijas gavdiodi, da kamo bi pare, piruli vetresve, ro mintotaro hajeri čamesundka zalija gromad. Ertresats moulodelat Facebook-set avaatsqdi posts tu vinme survili ekneboda shezghutul shesatsleblobs khone pirebs sheedlat moesinjat tavi tsekus mimartulebit nu ratkma unda avdekita chemi pirveli mitsera eseti iqo chota putkunaro var araushaos ase moqti ketistan da gadavtsqete ro tu ki keti raimesh shemotavazeb da uqari ar unda metkva არ მეკონა რომ ეტლი შესაძლებელი იყოს საერთოდ რამის გაკეთება. ნუ კაი, სიარული სხვა რაღაცაა. თუმცა მანამდე დამოუკიდებლივ ეტლი არც დამყავდა. რა მომეთი? და რომ ხარ ეტლი გაატარე, თავიდან ვერ გავატარე. გავატარე, როგორ გეუბნები? ამ გავატარე. ა თუმცა შესაძლებელი ყოფილა რომ ეტლი ცეკვა რაღაც ალბათ ბარიერებზე ხდოვაც და ყველაფერი რაც ქამდე მეგონა რომ არ შეიძლება და ყველაფერი შესაძლებელია. თავი ადამიანმა მოინდომოს. 5 6 7 go. ან საზოგადოებაში ჯერ კიდე ის აზრი ის ეტყვის ეს და იმას რა უნდა გააკეთოს. რა უნდა გააჩვენოს. მაგრამ არა ძალიან ძდებიან, იმიტომ რომ ეტყვი ძალიან ბევრი რამის ჩვენება შეიძლება. როგორც სცენაზე ასევე ცხოვრებაში. ჩვენ ცხოვრებაში არ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ ვთქვათ, შევხვდროდი ეტლიანს. ქონოდა მასთან შეხება. მაგრამ ვფიქრობ, შეიძლება რომ შევხვდროდი. ანალოგიური შთაბეჭდილება დამჩებოდა, რომ აუ ის რაცოდოა ეტლში როზის. მაგრამ როცა თვითონ პიროვნებას ეცნობი, ესეთი უამრავი ადამიანები არიან ჩემ გარშემო უკვე. უკვე ცნობიერება გაიცვლება, იმიტომ რომ ხვდები, რომ შენ თუ თქვა შეგიძლია რომ ცეკვით რაღაც გააკეთო, აი იმ ადამიანს შეუძლია რომ ეტლში კეზის, მაგრამ იყოს თქვა ძალიან მაგარი სპორტსმენი. იყოს თქვა მომღერალი, მაგრამ იყოს ეტლით. ავტობუსში რომ წავდივარ და ბევრი ხალხია. არის მოხცებული. მე ვჯერ გავთიშულა რატომღაც და მეც მქონია ის მომენტი რომ აი უნდა დავთო და რომ შეკეთილა უნდა დავთო და ჯეკი რაღაცა მარკცემოს და სოტომოპეტოს რაღაცა ხوارასწორად გაიგებს. ანუ იმას ვერ მიხვდებიან ის რა შეგრძნებაა იმ დროს რომ მომენტებში ვიკარგები. არასდროს არ ყოფილა ეს წონა. ყოველთვის ყავი 58 კილო და ანუ სუ მეტრა 72 ვარ სამაგათა სუეში და თრო ძალიან სუსტი ხარ და ქარმა წაგიღოს და აგურები მოიბიდა. ბონუსის ეხლა რა უხედავეთ? აღაცა მიდას ხარი. აი ეხლა ესე რა რო ფუტკონავა და საყვარელი და გარეთნა გამოვიდა, ბევრი უნდა იაქტიურო. უნდა იყოს შესამჩნევი. წადი უკან. უკან, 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 უკან. კიდე მიაწეკ, მიაწეკ კაცო. Kedä? Oo, mietä, mitä näitä tässä on? Mitä näitä? Joo, mietä, mitä sä ajattelet? Oo, se kiitä, että